თურქეთი ეს არის რეგიონული მოთამაშე. იმის ამას ემატება ცხადე ერდოგანის ავტორიტეტი, რომელიც არის უკვე ძალიან დიდი ხანია ამ დიდი ქვეყნის ლიდერი და წონა ახალი გოლის ცხადია. კარგი პიროვნული ურთიერთობები აქვს პუტინთან. და კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი, რაც ალბათ ახლა მას ხდის მისაღებად, როგორც დასავლეთის და უკრაინის, ასევე რუსეთის თვალში, არის ის, რომ ამ ომში პრინციპში ის უფრო იცავს, თქო უნდა, უკრაინას, აწვდის მას დრონებს და ასე შემდეგ. მაგრამ ამავე დროს, ნუ რუსეთისთვის მისაღებად პარტნიორი, იმიტომ რომ არ არის ესე თქვა უპირობო მორჩილი მოკავშირე, არ არის ამერიკის, უფრო თავის დამოუკიდებელი რეგიონული პოლიტიკა აქვს და ნუ ისიც ამ ბოლო პერიოდში, ესე თქვა, გამოირჩევა იმით, რომ აქვს ცოტა ავტორიტარული გადახრები და ესა თქო უნდა პუტინს მოსწონს. და აქედან გამომდინარე, არის ორივე მხარის მისაღები პარტნიორი. ასევე მინდა კითხოთ, უკრაინაში მიმდინარე ომის ფონზე პოსტ-საბჭოთა ქვეყნებში გაღვივებული კონფლიქტების შესახებ, აქაც ძალიან საინტერესოა ერდოღანის ფაქტორი, ვინაიდან ყარაბაღის ომში ის პირდაპირ უჭერს მხარს აზერბაიჯანს და გარდა ამისა, რამდენიმე დღის წინ ჩვენ ვნახეთ, რომ ირანის საგარეო საქმეთა მინისტრი ესაუბრა თავის აზერბაიჯანელ კოლეგას და განუცხადა, რომ არ დაუშვებს ირანი მისი საზღვრის შეცვლას. ამ ყოლაფრის ფონზე რამდენად სავარაუდოა, რომ აქ უფრო მეტად შეიძლება იყოს თურქეთის როლი და შესაძლოა ეს ყველაფერი გადაიზარდოს თქვა თურქეთ-ირანის ღიადაპირისპირებაში. აი ეს ძალიან სერიოზული საკითხია, ძალიან მძიმე, იმიტომ რომ გასაგებია, რომ თურქეთი და ირანი იყვნენ ყოველთვის ისტორიული მეტოქეები ამ რეგიონში და რომ აზერბაიჯანის გაძლიერება ბოლო დროინდელი, რაც გამოიხატა ცხადია ყარაბაღის თითქმის ბოლომდე დაბრუნებაში, ეს ნიშნავს ასევე თურქეთის გაძლიერებას, აზერბაიჯანის მთავარი პარტნიორის, უფროსი პარტნიორის. და პლუს ახლა რაც ჩვენ ნახეთ ბოლო პერიოდში გამწვავება სერიოზული სამხრეთსა და აზერბაიჯანს შორის პიტაპირის შეტაკება, რომელსაც ასეულობით ადამიანი ემსხვერპლა, ამან ცხადია შეაშფოთა ირანი, იმიტომ რომ ეს ნიშნავს ჯერ ერთი თურქეთის ან აზერბაიჯანის ამ დუეტის უფრო გაძლიერებას. და პლუს ამას ცნობილი ფაქტია, რომ ირანში ცხოვრობს საკმაოდ დიდი ეთნიკური აზერბაიჯანული უმცირესობა და ირანში უფრთხიან სერიოზულად იმას, რომ აზერბაიჯანის კიდე შემდგომი გაძლიერება შეიძლება ასე ვთქვათ, დასრულდეს იმით, რომ გამოიწვიოს აი ამ ეთნიკურ უმცირესობაში აზერბაიჯანში რაღაც სეპარატისტული განწყობები, ეს ანუ უფრო მეტად მოუნდეთ მათ აზერბაიჯანთან ისე ვთქვათ მიერთება. შესაბამისად ირანის ცდილობს რომ არ დაუშვას შემდგომი დასუსტება სომხეთის და გაძლიერება აზერბაიჯან-თურქეთის ტანდემი. და აქ საინტერესო ერთი მომენტი, როგორც ცნობილია, სომხეთი არის ამ ოდეკაპის ანუ კოლექტიური შეთანხმების უსაფრთხოების შეთანხმების ორგანიზაციის წევრი, რომლის ლიდერიც ხადია რუსეთია და წესით რუსეთი უნდა დახმარებოდა მას, როცა აზერბაიჯანთან ჰქონდა შეტაკება რამდენიმე არც ისე დიდი ხნის წინ. რუსეთი ჩაფლულია ბოლომდე აშკარად უკრაინაში და არ ეცალა ამისთვის. ჩვენ ნახეთ ახლა ეს ძალიან საინტერესო მოვლენა, რომელმაც შეიძლება ითქვას, რომ შეიძლება შეცვალოს საკმაოდ სერიოზულად სამხრეთ კავკასიაში ეს განლაგება, ძალთა განლაგება, ძალთა ბალანსი. ჩვენ აი ფაქტია, რომ ხედავთ თანდათან რუსეთის დასუსტებას, ეკონომიკური სანქციების ეფექტიც არის რა თქმა უნდა და გარდა ამისა სამხედრო მიმართულებითაც არც თუ ისე დიდი წარმატება აქვს, საერთოდ არ აქვს წარმატება, რომ ვთქვა, უკრაინაში. ამ ფონზე ჩვენ ნახეთ, რომ ბოლოდროს აღარ აქვს წარმატება, ეს მართალია კი, მაგრამ ამ ფონზე ჩვენ ნახეთ, რომ არა მარტო ყარაბაღის კონფლიქტი, ყირგიზე-ტაჯიკეთის კონფლიქტიც გაღვივდა პოსტ-საბჭოთა ქვეყნებში, ღვივდება ის კონფლიქტი კონფლიქტები, რომელმაც სათავე აიღო ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის პერიოდში. ამ ფონზე, როდესაც რუსეთი სუსტდება, შესაძლებელია თუ არა მსგავსი ტიპის კონფლიქტები გაღვივდეს სხვაგანაც? არა, ეხლა რუსეთი რეალურად არ წარმოადგენს ესე თქვა სიმშვიდეს და სტაბილურობის გარანტიას. მე ვერ დავუკავშირე რუსეთის დასუსტებას ყირგიზეთის და ტაჯიკეთის კონფლიქტის ნამდვილად. ეხლა რაც შეეხება სომხეთ-აზერბაიჯანს, ნუ ეს და ეს უფრო უკავშირდება პრინციპში, მე ვიტყოდი იმას, რომ აქ რუსეთმა ორი წლის წინ თითქმის მიატოვა სომხეთი. ეს გამოწვეული იყო მთელი რიგი ფაქტორებით, ის რომ პაშინიანი მოსკოვში არ მოსწონდა და ახლა წამოსწონს, ის რომ თურქეთსა და რუსეთს შორის რაღაცნაირი თანამშრომლობა დალაგდა და პლუს ამას აზერბაიჯანმა ძალიან კარგად იმუშავა თავის დროზე მოსკოვში და ამან უზრუნველყო მუშაობა მის, რომ მოსკოვმა თითქმის შეიძლება ითქვას ნეიტრალიტეტი შეინარჩუნა ორი წლის წინანდელ ომში. თორე ხა ისე არ გამოგივიდეს, რომ რუსეთი რაღაცა სიმშვიდის და სტაბილურობის გარანტია და მშვიდობის რეგიონში, ხო? და ახსევე მინდა კითხოთ, რას რომ გადავიდეთ უკვე იმ ნაწილობრივ მობილიზაციაზე, რომელიც გუშინ გამოაცხადა ვლადიმერ პუტინმა. რას მოუტანს მას კონკრეტულად ვლადიმერ პუტინს და მის მთავრობას ნაწილობრივ მობილიზაცია? ბევრი საუბრობს იმაზე, რომ წინააღმდეგობის მუხტი ახლა რუსეთში არის დიდი, რა შედეგი შეიძლება მოიტანოს არეულობა მით უმეტეს იმ ფონზე, როდესაც უკვე ცხადად ჩანს, რომ რუსეთს უსტება.
ну аке хареულობის მომწყობები ვინც არის რუსეთში ძირითადად გარბის როგორც მეუყურე ფიქიდან მობილიზაცია ხა მანიც პრაქტიკულად ნაწილობრივია ხა 300,000 კაცი ამ ხელა ქვეყნისთვის 140 მილიონიანი მოსახლეობისთვის არ არის ხო ნამდვილად სრული მობილიზაცია მოდი აღიაროთ და შესაბამისად სწორედ ეს გაწოდება თუმცა ციფრებში არ არის რუსეთის თავდაცვის სამინისტრო ხშირად სადო დღეს ნოვაია გაზეტამაც დააწერა რომ მეშვიდე საიდუმლო მუხლის დახმარებით შესაძლებელია 300,000 კი არა მილიონ ადამიანს შეეხოს ეს მობილიზაცია მილიონიც ხა არ არის ესეთი დრამატული ამ ხალხ ქვეყნისთვის მოდი ესე ვთქვათ ანუ პუტინი მოერიდა ერიდება მთავრობა სულ მობილიზაციას იმიტომ რომ ეს შეიძლება მართლა დასრულდეს აფეთქებით და შიდა აფეთქების მათ გაცილებით უფრო ეშინიათ ვიდრე ნებისმიერი გარემოწინააღმდეგე გიზა მეტოქეის იმიტომ ხა ბირთული სახელმწიფოს დამარცხება და ხა მოსკოვის დაღება წარმოუდგენელია ხო გარედან მაგრამ შიგნიდან შეიძლება მოხდეს აი ერთხელ მოხდა რუსეთი მარცხდებოდა ყოველთვის შიგნიდან მოდის არეულობის შედეგად ამიტომაც სულ მობილიზაციის ისინი ელოდებიან და ხა რამდენ კაც გაიყვანენ ფრონტზე თუ ხა ამ ფრონტზე გადასული 300,000 კაცი მიაღწევენ რაღაც წარმატებას ნახოთ მე რამ წარმატებით რა თქმა უნდა შეეცდებიან რომ მოიგონ ისევ საკუთარი მოსახლეობის გული იმიტომ რომ მოდი ერთ სიმართლეს გავხსოროთ თვალი ახლა ჩვენ ახევრისი როცა მათ ნორმალურად მიდიოდა საქმე ფრონტზე არავინ არ პროტესტებდა მოსკოვში ომს ახლა როცა ხარკოვში უკრაინა მიაღწია სერიოზულ წარმატებას ამის გამო მოუხდა მობილიზაციის გამოცხადება მაშინ გაჩნდა მოსკოვში პროტესტი სანამ იგებენ პროტესტი ნაკლებად არის ხო და მოგარდა ახლა არის ხალხი რომელსაც პროტესტზე ნორმალური რუსები ათქმა უნდა არსებობენ მაგრამ მასობრივი პროტესტი დაიწყო მარ ხოლოდ იმის მერე რაც წარუმატებლო იყო ფრონტზე და მოუხდათ მობილიზაციის გამოცხადება რა გავლენა შეიძლება იქონიოს ამ ყველაფერმა ბოლო კვირების განმავლობაში მიმდინარე მოვლენებმა დამთავრებული გუშინდელით პუტინის რეიტინგზე და იმ შემთხვევაში თუ კი რუსეთში მართლაც რაღაც მოხდა და ვარქვათ გადატრიალება ვთქვათ პუტინის წინააღმდეგ ამ შემთხვევაში ვინ შეიძლება განიხილებოდეს ალტერნატიულ ვერსიად რამდენად არის პუტინის შეცვლის ალტერნატივა პუტინის ალტერნატივა რამდენად არის მოსკოვში? ნუ ალტერნატიული ვერსია თუ არსებობს, ის ალბათ ჩვენ ნაკლებად ვიცით. ან იმიტომ რომ ახლა ამ კაცმა ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ მის გარშემო ვინც არის, თავგამოდებული უჭერს ხარს ომს. ახლა ოდესღაც მის შემსრულებლად მოიაზრებოდნენ მედვედევს, ის ითვლებოდა უფრო ლიბერალად და იყო კიდევაც ალბათ უფრო ლიბერალი, როცა თავი პრეზიდენტობის ერთი ვადა ჩაანთავრა მან, გახსოვთ ალბათ. მაგრამ ახლა მედვედევი ქცეულია, მე მგონი პუტინზე უფრო არის ქორა და ისეთ რაღაცებს ერთ თავის ტელეგრამ აღწერ რომ, რა ვიცი, ვერ წარმოიდგინე ამას ვერავენ, რაღაც 12 წლის როცა პრეზიდენტი იყო. შესაბამისად, ახლა მის გარშემო რა არ დარჩა ესეთი ფიგურა, არაკომპრომიტირებული, მოდი ესე ვთქვათ, რომელიც შეიძლება ავიდეს, ნუ დახცე და რომელმაც შეიძლება მიაღწიოს კომპრომისს დასავლეთთან და უკრაინასთან. ასეთი ფიგურა მე მგონი მის გარშემო არ ჩანს. მის გარშემო არა, მაგრამ მაგალითად ოპოზიციაში გაქცეულია ძირითადად ოპოზიცია, მაგრამ აი ნახოთ იცი რა შეასაქმე ახლა თავს მოიტყო ისე და ისე თუ მან მიაღწია წარმატებას ისე ფრონტზე მისი რეიტინგი ალბათ ისე ზემოთავა მისმა რეიტინგმა აიწია სერიოზულად როცა ომი დაიწყო ანუ იმ პერიოდში გაზომეს როცა ჯერ კიდევ წარმატება ჰქონდათ მათ რაღაც თვენახევრისი და სერიოზულად იყო გაზრდილი ანუ ახლა ვინც გამორბის თუნდაც საქართველოში აეროპორტებში რო ხედავთ ჩვენ რიგებს ეს რა თქმა უნდა არ არის მთელი რუსეთი ეს არის ამორჩეულთა დიდი ნაწილი ამორჩეულთა დიდი ნაწილი რეალურად სამწუხაროდ მაინც უჭერს ხარს როგორც ჩანს ამოს აი ამაშია საქმე და ეს არის პრობლემა რომ ეს არ არის მხოლოდ პუტინის რეჟიმის ომი ეს არის ალბათ მოსახლეობის საკმაოდ დიდი ნაწილის ომი ნუ ეს უნდა თქვა თუმცა მისი რეიტინგი გაიზარდა ხო ამაშია საქმე